სამი საქართველო. Сейчас чем иду. Сахо гегмებს მიზნებს ესე რო თქვა ძირითადი გეგმა რაც იყო რო თქვა ტავარესი გაგვეჩერებინა და ის საფრთხეები აღმოგვეთქვა რომელიც რა უპირატესობებიც მათ ჰქონდათ გარედან სროლები და ესე რო თქვა ტავარესი შეიძლება თამაში ნუ მართლა კარგად შეასრულეს ბიჭებმა და რა თქმა უნდა პირველი მოგებით თამაშე მსოფლიო ჩემპიონატის დაწყება ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვისაც როგორც ფსიქოლოგიურ მენტალური გამოსახედიდან და ასევე მოსამზადებელი მეორე თამაშისთვის, რომელიც ხვალ გველოდება ერთ-ერთ ყველაზე რთულ ოპონენტთან, ესე ვთქვა, ძალიან დიდი გამოცდილებით. რა თქმა უნდა, დონჩიჩის ფაქტორიც ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის, ძალიან მაღალი დონის კალათბურთელია და შემდეგი ჩვენი დავალება და ამოცანა იქნება, როგორ შევძლებთ მის რაღაც ჩარჩოებში ჩასმას, მინიმალურზე დაყვანას მის ციფრებს. Да, себе им дамхмаре персоналис, რაც გააჩნია მის რაც წინც არის მის ირგული, ასე ვთქვა, ცოტა იღბალიც გჭირდება, მაგრამ მათ შეჩერებაზე ბევრი გვაქვს სამუშაო, რა და განწყობა ნამდვილად კარგია, დღეს ძალიან მსუბუქად ვივარჯიშეთ, უბრალოდ გავიარეთ მათი კომბინაციები. ასევე თუ როგორ უნდა შეუტიოთ, რა კომბინაციებით უნდა შეუტიოთ. ვიზე უნდა ეცადოთ მეტი თავდასხმა, რა არის მათი სუსტი წერტილები, ძლიერი წერტილები და აქედან გამომდინარე ჯერჯერობით განწყობა კარგია და მზადყვართ ხვანელი თამაშისთვის. ძალიან კარგ ნაკრებს ვეთამაშებით, ძალიან შეთამაშებულ ნაკრებს ვეთამაშებით. დღეს ჰქონდა რომ გაგვეხილა სლოვენიის ეროვნული ნაკრები, ძალიან მაგარი მსროველები ყავთ, ბევრს დარბიან და ესე რომ ვთქვათ, ნაკრები მზადყვართ, კარგად გავიარეთ, მაყოფილები ვართ დღევანდელი დღით, პროდუქტიული დღე იყო. ჩვენი გამოვასწორეთ ესე რომ ვთქვათ, ჩვენი წუნი რაც ჰქონდა წინა თამაში და სლოვენიის თამაშისთვის ძალიან ბევრი რამე გადაწყდება, ამიტომ ძალიან ტაქტიკურად ძათვართ ლუკა დონჩიჩის დასაჭერად, მაგრამ არ უნდა გამოგვჩეს ასევე მათი მთავარი მოთამაშეებიც, რადგან მარტო ერთი მოთამაშე თამაშს ვერ მოიგებს, ამიტომ მნიშვნელოვანია სხვა მოთამაშეების გავაჩეროთ, ამიტომ ის ტაქტიკურად ისე მიუდგეთ, რომ ძალიანი ყურადღება ლუკა დონჩიჩზე არ არის, არამედ თელგუნძეს ძალიან დიდი ყურადღება გვაქვს გადატანილი და ეს გადაწყვეს ტოპ ესე რომ ვთქვათ, რვაში მოხვედრას, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი თამაში არის. პირველ რიგში მინდა რომ სულია საქართველოს მიულოცა გუშინდელი ისტორიული გამარჯობა კაპავერდე წინააღმდეგ მსოფლიო ჩემპიონატზე. ხვალ უნდა თამაშები თამაშებით სლოვენიას. მოგესალმებით რომ სლოვენია მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო გუნდია და მათი მთავარი მიზანი ამ წელს იქნება რომ იმძლონ მედლებისთვის. რაც შეეხება ჩვენ მდგომარეობას და ჩვენ მომზადებას მათ წინააღმდეგ, საკმაოდ კარგად მომემზადეთ, საკმაოდ კარგად მომზადებულები ვართ. ვაპირებთ რომ გავაკეთოთ ვაპირებთ რომ განხორციელოთ სხვადასხვა ტიპის დაცვა და დღევანდელ ვარჯიშზე უკვე დავამუშავეთ მათი კომბინაციები და უკვე ხვალ უნდა თამაშის მერე გამოჩნდება რამდენად ვსადვიყავით მათ წინააღმდეგ მომზადებულები.